4-5 ივნისს საქართველოს უნივერსიტეტის ორგანიზებით საერთაშორისო სამართლებრივი კონფერენციების სერია International Legal Conference Series on EU Law ჩატარდა. კონფერენციის საინაუგურაციო თემა ევროკავშირის სამართლის თემა, ევროკავშირის სამართლის ახალი ჰორიზონტები, ადაპტაცია გლობალური ცვლილებების პირობებში იყო და კონფერენციამ თავი მოუყარა სამართლის მეცნიერებს, პრაქტიკოს იურისტებს, მკვლევრებს, დოქტორანტებს, ევროკავშირის სამართლის ექსპერტებს საქართველოდან და ევროპის წამყვანი უნივერსიტეტებიდან. ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლა გახლავთ, რომლის მიზანია ევროკავშირის სამართლის მიმართულებით საერთაშორისო აკადემიური თანამშრომლობისა და პროფესიული დიალოგის გაძლიერება. 2 დღის განმავლობაში მონაწილეებმა იმსჯელეს ევროკავშირის სამართლის თანამედროვე მიღწევებსა და ტრანსფორმაციებზე და პროგრამა მოიცავდა ისეთ თემებსაც, როგორიც არის სამართლის უზენაესობა, ევროპული ინტეგრაცია, კონკურენციის სამართალი, ციფრული ბაზრების რეგულირება, ხელოვნური ინტელექტი და ფუნდამენტური უფლებები ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკასთან, ენერგეტიკულ უსაფრთხოებასთან, მწვანე ტრანზიციასთან და ადამიანის უფლებათა დაცვის თანამედროვე სტანდარტებთან ერთად. საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლამ უმასპინძლა საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციების სერიის პირველ საინაუგურაციო ღონისძიებას, რომელიც გაიმართა თბილისში. ღონისძიება სრულად დაეთმო ევროპის კავშირის სამართლის დინამიკის და განვითარების დონეების გამორკვევას. მასში მონაწილეობას იღებდა როგორც ქართველი სამეცნიერო კორპუსის და აკადემიური წრის წარმომადგენლობა, ასევე საერთაშორისო ექსპერტები. ჩვენ 2 დღის განმავლობაში ვიმსჯელეთ იმ მნიშვნელოვანი სამართლებრივი სფეროების შესახებ, რომლებიც ადაპტირების პროცესს გადიან თავად ევროპის კავშირის სამართლის ფარგლებში. ვინაიდან საქართველო არის ასოცირებული სახელმწიფო და საქართველოს ევროპეიზაცია უკვე მრავალწლიანი პროცესია, შესაბამისად გვსურდა გვეპასუხა ამ პროცესისთვის და თანამედროვე გამოწვევები სამართლებრივ კონტექსტში გადაგვეთარგმნა და გვემსჯელა სამეცნიერო წარმომადგენლების მონაწილეობით. ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ საქართველოს უნივერსიტეტმა უმასპინძლა ამ დონის საერთაშორისო კონფერენციას ევროკავშირის სამართლის შესახებ. კონფერენცია მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ ჩვენ გვყავდა არაერთი ძალიან ცნობილი, ძალიან გავლენიანი მეცნიერი სტუმრად და გარდა ამისა გამოიკვეთა ის, რომ საქართველო ჯერ კიდევ არის საინტერესო ევროკავშირისთვის და ამ კუთხით ჩვენი ძალისხმევა აუცილებლად დაფასდება ძალიან მალე. ევროპის განვითარებადი ლანდშაფტი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს შესაძლო მომავალი ინტეგრაციისთვის. აქედან გამომდინარე განსახილველია მრავალი თემა, როგორიცაა მაგალითად კანონის უზენაესობა, დემოკრატია და ფუნდამენტური უფლებები. გარდა ამისა, არსებობს საკითხების საკმაოდ დიდი ჩამონათვალი, რომლებიც უნდა იქნას განხილული, როგორებიცაა კონკურენცია, თავისუფალი ბაზარი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ის საკითხები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და მომავალი ინტეგრაციისთვის, თუ კი არსებული პოლიტიკური გარემოებები შენარჩუნდება და ხელს შეუწყობს ამას.